სამწელს მოახმარს. საწყის ფასად ნუ 300 ლარი ანგარიშება. ჯიპა ამ სფეროში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟულია და კონკურენტული ფასიც აქვს 5000 ლარი, როგორც გრაფიკზე ვნახეთ, თუმცა მის კურსდამთავრებულსაც 1-2 წელი დაჭირდება ფასის ამოსაგებად თუ დასაქმდა. ჯიპადან ბადრი კოპლატაზია ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით ბადრი. ბადრი, როგორია დასაქმების მაჩვენებელი? ანუ მედია ბაზარზე რამდენად არის მოთხונה მაგისტრის ხარისხიან ახალ შესრულებზე? Მოგესალმებით, ჩვენი სკოლა ჟურნალისტიკის უკვე 10 წელი არსებობს და ამ 10 წლის განმავლობაში ჩვენ საკმაოდ მაღალი დასაქმების პროცენტი გვაქვს. მინდა შემიძლია გითხრას, რომ დღეისათვის ეს რაღაც 80%-მდე არის. ანუ სტუდენტებს ძალიან დიდი შანსი აქვს ჩვენთან ჩაბარების და სწავლის შემდეგ იშოვონ სამსახური და ისეთ სამსახური იშოვონ, რომელიც უემსახურება მათ, ასე ვთქვათ, მატერიალურ საჭიროებების დაკმაყოფილებას. Და რა განაპირობებს თქვა ამას? უნებლებია პირველ რიგში ხარისხი, სწავლების ხარისხი, ის ტექნოლოგიები, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, ის ტექნიკური საშუალებები, რომლებიც ჩვენ გაგვაჩნია. შემიძლია ვთქვა, რომ დღეს ჩვენი სტუდენტები სარგებლობენ საქართველოში ყველაზე კარგი თანამედროვე ლებით და ამისათვის ჩვენ უნდა მადლობა ვუთხრათ AIREX და USAID-ს, რომელმაც დააფინანსა პროექტი. ეს მულტიმოდიულები მათ აძლევს საშუალებას, რომ სწავლის პროცესში უკვე გამოიყენონ ისალონ ის ტექნიკური საშუალებები, რაც რეალურ ცხოვრებაში. Და რადგანაც დონორები არიან ამ შემთხვევაში პროექტში ჩართული, ნიშნავს ეს თუ არა, რომ არის შანსი დაფინანსების მოპოვებისას და თუ კი თქვა რა ფორმით? ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ სტუდენტებს გავუადვილოთ სწავლის პირობები. Შარშან და წელსაც გვექნება 10 სწავლის გადასახადის შეღავათი, ასევე გვექნება სტიპენდიები განსაკუთრებით რეგიონალურ სტუდენტებისათვის და პრინციპში ეს ფაქტორები განაპირობებს იმას, რომ ბევრი სტუდენტს, რომელსაც შეიძლება არ ჰქონდეს ამის საშუალება, ჩვენ ვაძლევთ შანსს, თუ ისინი მოინდომებენ, თუ ისინი თავს კარგად წარმოაჩენენ, სწავლა სწავლის გადასახადზე განთავისუფლდნენ. Და ეს თქვა დამთავრებული თქვენი გამოცდილება, თქვენი თქვა შეხედულება როგორია? ეს ხარისხის მაჩვენებელი სერტიფიკატი მას გაცილებით მაღლა აყენებს, ვიდრე თქვა ჩვენ. მე შემიძლია ვთქვა, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში ჯიპას სტუდენტები, კონკრეტულად ჩვენი სტუდენტები, ყოველთვის გამოირჩეოდნენ მაღალი კონკურენტუნარიანობით. ანუ მათ ყოველთვის გააჩნდათ ის ტექნიკური ცოდნა, ის თეორიული ცოდნა, რაც საჭირო იყო რეალურად პრაქტიკულ საქმიანობაში. და შესაბამისად სახელი თუ არის, უკვე ხარის, ანუ ფურცელი აღარ არის თან ადამიანის. არა, უნებლებია ფურცელი უკვე მეორადია, პირველადი არის ის ცოდნა, რაც ადამიანის ბრენდის სახელია. ეს უკეთილი. დიდი მადლობა გისურვებთ წარმატებას.